მე იმიტომაც ვამბობ დღეს აქ, იმიტომაც ვარ, ყვები ამ ყველაფერს. ერთადერთი მთავარი მიზანი, რომ ეს ყველაფერი სწორედ ამით დამთავრდება, რომ ეს ადამიანები და მისი მთავარი შემკვეთი, აი ეს ალბათ ის პირველი, ხო, მიხეილ სააკაშვილი, დასჯილი იქნება. მე არ ვიცი, დღემდე არ ვიცი. მე რო ხვალზე ეს კაცი შემხვდეს სადმე და მან ის ხო კარგად მიცო. მე ვთქვი კიდევაც ეთერში, სადა ხარ, მოდი ეხლა დამენახე და მითხარე. მე ხო უნდა ვიცოდე, მე საფრთხის ქვეშ ვცხოვრობ, იმიტომ კი არა რომ ამის მეშინია, მე იმიტომ ვცხოვრობ, რომ მე შეიძლება მომიწიოს თავდაცვის მიზნით კანონის სხვანაირი ასრულება. აი როგორ ვიზავთ, თქვენ შეიძლება გაქვთ თმენის ვალდებულება, მაგრამ ქალბატონო თეა, იგივე თქვა თქვენ მეუღლეს, რომელს უსმენს როგორ აყენებენ შეურაცხყოფას თავის მეუღლეს, როგორ შეიძლება მიუვარდნენ სადღაც შვილთან ერთად. ვინმე ხელს თავს დადებ ბოლომდე რომ ეს არ დაიცავს თავის ოჯახის ღირსებას და ასე შემდეგ. ასე ვარ მეც. შეძლებთ რომ პასუხისმგებლობა აიღოთ, რომ თქვენი მეუღლე არ დაიცავს სხვანაირად თქვენი ღირსებას და თქვენი შულის და თქვენი ცოლის ღირსებას, თქვენი მეუღლების ღირსებას. ან მე როგორ თქვა ეს? მე ვერ დავდებ თავს.